Jiram quen rovel tatanam. Ატიოსანო და ძვირფასო მამანო, ძმანო, დედანო და თანო, მინდა ყველას მოგილოცოთ ეს ბედნიერი და კურთხეული დღე, ამ საოცარი და უძველესი წმინდა ტაძრის სიონის მადლით, შეისმინო, შეიწიროს ღმერთმა ევანდელი ჩვენი მსახურება, ერთობა, წირვალოცვისა, რომელიც ეძღვნებოდა დიდი მსოფლიო მამის და სინანულის დიდი მოძღვრის წმინდა ეფრემ ასურის ხსენებას. ყოველი წლის 10 თებერვალს არის სწორედ ამ დიდი წმინდანის ხსენება. საოცარია განგებულება ღვთისა. ყოველი ადამიანი თავისთავად არის სასაული და უნიკალური. აი წმინდა ეფრემის ცხოვრება გვაძლევს ჩვენ საოცარ მაგალითს, როგორც განსაცდელთა ძლევისა, ისე სულიერი აღმავლობისა, სინანულისა, სიწმიდისა და ადამიანის საოცარი კავშირისა ღმერთთან. ზოგიერთი ცხოვრება იწყება ცუდად, მაგრამ მთავრდება კარგად. სამწუხაროდ არის პირიქითაც, კარგად ვიწყებთ, მაგრამ ცუდად მომთავრებთ. პირველი, რა თქმა უნდა, უმჯობესია და ყოველი ადამიანის მიზანი ამ ცხოვრებაში არის ის, რომ მისი ცხოვრება იყოს აღმავალი კიბე. რა თქმა უნდა, აქ ერთმნიშვნელოვნად წორხაზოვანი არ არის და ვერ იქნება ჩვენი სულიერი ცხოვრება, ამიტომ რომ ბრძოლა ძალიან დიდია. როგორც გარედან, ბოროტისგან, ეშმაკისგან, ისე ჩვენი შინაგანი ნებები და დაცემული ბუნება მუდამ ვაშორებს ღვთისკენ მიმავალ გზას, მაგრამ სწორედ ესაა ადამიანის დანიშნულება. სწორედ ესაა ჩვენი შესაძლებლობის, სულიერი შესაძლებლობის ნიჭების სწორი გამოყენება, რომ ჩვენ დავძლიოთ მუდმივად ჩვენ ცხოვრებაში არსებული ესა თუ ის განსაცდელი. აი ამის საოცარ პრაქტიკულ მაგალის თუ რა გზებით და როგორ უნდა გაიაროს ადამიანმა აი ამ ცხოვრების სირთულეებში, გვაძლევს სწორედ ღირსი მამა ეფრემ ასური. ვენიცით, რომ სწორედ ქრისტეს ნათლისღებამდე, როდესაც წმინდა იოანე ნათლისმცემელი გადაგებდა მდინარე იორდანესთან, მისი საყოველთაო მოწოდება და უმთავრესი მოწოდება იყო სინანული. შეინანეთ რამე თუ მოახლებულ არ სასუფეველი ცათი. ეს არის ის სათნოება, რომელიც ადამიანს მიაახლებს ღმერთთან. თუ ეს გზა, ანუ სინანულის გზაზე არ გაიარა ადამიანმა, ჩვენ ვერცეთ სათნოებაში ვერ წარმატებით. ადამიანი ვერ დაუახლოვდება ღმერთს. ეს არის საფუძველთა საფუძველი, ყველა შემდგომი ზედნაშენისა. თუ ეს საფუძველი არ იქნა ჩაყრილი ჩვენ ცხოვრებაში, შემდგომ რაც თქვათ სიკეთეები არ უნდა მოიხვეჭოს ადამიანმა, ადვილად შესაძლებელია, რომ ის დაკარგოს, გაამპარტავდეს, გაამაყდეს, დაიჯეროს ადვილად საკუთარი წარმატება და მიაწეროს იგი საკუთარ თავს. აი სწორედ სინანული და სიმდაბლე
არის ბაზისი საფუძველი ჩვენი სულიერი სახლის მშენებლობისა. Სწორედ ამას მოძრავს, ამას გვასწავლის მთელი მისი ცხოვრება. აი ფაქტიურად შეიძლება ამ ერთი სიტყვით გამოიხატოს. ეს არის სინანული და განცდა თვითონ ცოდვათა, როგორც იგი წერს თავის საოცარ ლოცვაში, რომელიც სულ მალე დიდმარხვაში დაიწყება. მე მოგახსენეთ, რომ დასაწყისი ყოველთვის შეიძლება არ იყოს ასიკეთო ადამიანური ცხოვრების. აი წმინდა ეფრემსაც ეს უდიდესი განსაცდელების შეემთხვა სიჭაბუკეში. მაგრამ ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ, რომ ესა თუ ის განსაცდელი დაშვებული ჩვენზე არის აბსოლუტურად უსამართლო. თუ ჩვენ კარგად ჩაურმავდებით ჩვენ ცხოვრებას, აღმოაჩენთ, რომ შემთხვევით არაფერი არ ხდება, რომ ჩვენი უფრო დიდი წილი ამ განსაცდელში, ვიდრე სხვისი, ვიდრე გარე, ვთქვათ, მიზეზები. ჩვენ სამწუხაროდ ხშირად გარეთ ვეძებთ მიზეზებს. გინდ სულიერში, გინდ რელიგიურში, გინდ ვთქვათ საერთოში თუ ასე შემდეგ, გარეთ ვეძებთ. ეს არის უდიდეს შეცდომა. ადამიანმა უპირველეს ყოვლისა საკუთარ თავში და ჩვენ ყველამ ერთად ქვეყანამ საკუთარ თავში უნდა ვეძებოთ ჩვენი დღევანდელი მდგომარეობის და ზოგადად ჩვენი ვთქვათ წარუმატებლობის, ასე ვთქვათ, მიზეზები. აი წმინდა ეფრემსაც სიჭაბუკეში გამოირჩეოდა ესეთი ფიცხი ხასიათით. თავისუფლებას აძლევდა ნებებს თავისუფლად ებატონა და არ მართავდა საკუთარ თავს, არ თოკავდა საკუთარ თავს. ამიტომაც ხშირად ის იყო თავად მოთავე შფოთისა, უთანხმოებისა. ერთ სიტყვით, უკეთურად ცხოვრობდა, ამას ის არმალავს. ამაშია უდიდესი სათნოება წმინდანებისა და კერძოდ ეფრემასურისა, რომ ისინი არმალავდნენ საკუთარ თავს. ამხელდნენ პირიქით და ამით წარმოგვიდგენდნენ სარკეს, რომ იქაც დაგვენახა საკუთარი თავი. აი სწორედ წმინდა ეფრემი შემდგომ ამას გულწრფელად ინანიებს და თან მაგალითად მოყავს, როგორი იყო ის. და შეემთხვა მას განსაცდელი და აბრალებენ ცხრების მოპარვას. იმ მომენტში მართალია ის სრულიად უდანაშაულო იყო. სრულიად უდანაშაულო იყო და ის შეიპყრეს, დააპატიმრეს ჩვეულებრივ საჩივრის საფუძველზე, წემსისა და ვთქვათ იურიდიული თუ კანონიკური სამართლით ის სრულიად უდანაშაულო დააპატიმრეს და აღმოჩნდა ციხეში. აი სწორედ ეს განსაცდელი მას ექცა მკურნალად სულისა. ამიტომაც აქედან გამომდინარე, ჩვენ ცალსახად ნებისმიერი განსაცდელი არ უნდა ჩავთვალოთ სასჯელად და ბოროტებად, როგორც ასეთი. იმიტომ რომ სხვანაირად რომ არ გვესმის ადამიანებს, მერე ეშვება ჩვენზე განსაცდელი, რომ ამით სულს ემკურნალოს. ამით ადამიანის სინდისში გაიღვიძოს სინანდურმა და დაფიქრდეს საკუთარ წარსულზე. არა მარტო იმ მომენტზე უნდა გავამახვილო ჩვენ ყურადღება, ხშირად ეს ჩვენ გვეშლება. მარტო იმ მომენტზე არა, რომ იმ მომენტში მართალი ვარ, კი შეიძლება. მთელ ცხოვრებას უნდა გადახედოს ადამიანმა და აღმოაჩენთ, რომ შემთხვევით არაფერი არ ხდება. და პირიქით, მადლობა შეწირავს შეიძლება ადამიანი ღმერთს, რომ ეს რომ არა უფალო, ალბათ უფრო დიდ ცოდვაში, უფრო დიდ უბედურებაში აღმოჩნდებოდი და ვერასოდეს დავაღწევდი თავს საკუთარი ცოდვების ტყვეობას. აი სწორედ წმინდა ეფრემს ესეთი აზრები დაებადა აი ამ საკანში, საპატიმრო საკანში ყოფნის დროს და მან დაფიქრდა და გადახედა და უთხრა საკუთარ თავს: რომელ სამართალს ეძებ შენ? რატომ ასე ვთქვათ ბრაზდები, რატომ იბოღმები? ვის შეეძებ, სად ეძებ სამართალს? მართალია იმ მომენტში მართლა არ მოგიპარავს სხვარი, მაგრამ სხვა უამრავი შეცოდებები ქონია ცხოვრებაში, რომელიც გარკვეული პერიოდის განმავლობაში, თქვათ ასე, შეგრჩა, გვეპატია, თუ არ გვემხილა, ვერ მოგთხო ეს პასუხი, მაგრამ ჯობია, რომ ადამიანს აქ ამ ქვეყნად მოეთხოვ ეს პასუხი და ადამიანს ამ ქვეყნად მოეგოს, ასე ვთქვათ, უძღებიშვილივი თავს, ვიდრე მთელი ცხოვრება გაატაროს ამ სოფლიურ კმაყოფაში და საბოლოოდ სული წარიწმიდოს. ამიტომაც ეს არ უნდა უფალ ღმერთს. ამიტომაც განსაცდელში შეიძლება იდოს უდიდესი დახმარების ხელი, უდიდესი მკურნალობა, უდიდესი, ასე ვთქვათ,
გახსენება იმისა, რომ ვინ ხარ შენ ადამიანო. აი, როდესაც ადამი დაეცა ცოდვით, მასთან უფალი მიდის, ეძებს, როგორც შვილს, თავის შექმნილს და ეძახის ადამს სადახარ. ასევე ნებისმიერი, თქვათ, აი ესეთი ძახილი შეიძლება იყოს სხვადასხვა ფორმით და მათ შორის განსაცდელითაც, რომ ადამიანო, დამიბრუნდი, შენ ჩემი ხარ. აი, როგორც მშობელი ხანდახან მკაცრი სიტყვითაც კი მოთხოვს უგუნურ საქციელზე შვილს პასუხს, ეს შეიძლება არ იყოს სასიამოვნოდ მოსასმენი, მაგრამ ეს შეიძლება იყოს გადამრჩენი, დამაფიქრებელი და პირიქით მოვალეცაა მშობელი, რომ ასე იზრუნოს საკუთარ შვილს. აი, სწორედ წმინდა ეფრემი დაფიქრდება და ითქვის, რომ სრულიადაც არ არის ჩემი მდგომარეობა უსამართლო. პირიქით, შეიძლება თქვას ადამიანმა, მეტი ზღირსივა და მადლობა უფალო, რომ მომეცი შანსი იმისა, რომ დავფიქრდე, მოვინანიო და შეუცვალო ჩემი ცხოვრება. და როდესაც წმინდა ეფრემი შემობრუნდება ღვთისკენ, ანუ სწორად დაინახავს საკუთარ თავს, აღიარებს თელთავის შეცოდებას, თავის უგუნურ ცხოვრებას, შემდგომ ასეთ პირობებში ადამიანს უკვე ბოღმა და რისხვა და განკითხვა აღარ აქვს. ის მდაბლდება და ითქვის, ყველაფერი სამართლიანია, კიდევ მოწყალია ღმერთი და მადლობას ეტყვის უფალს ამისათვის. და წმინდა ეფრემმა იქვე დადო აღთქმა, რომ როდესაც ის საპყრობილიდან გამოვიდოდა, ის წავიდოდა და მთელ თავის ცხოვრებას სინანულით მიუძღვნიდა ღმერთს, ანუ წავიდოდა ბერად მონასტერში და მანეს შეასრულა. და ეხლა გასაღები აი ამ პატიმრობისა, ამ სირთულისა, დევს არა გარეთ, არა იმაში, რომ ვთქვათ, რაღაც კანონში რაიმე შეიცვლება ან ასე შემდეგ, გარედან მოხდება აი ამ განსაცდელის გახსნა. არა, ეს მაგალითი გვასწავლის, რომ ჩვენშია ამის გასაღები, ჩვენშია ამ განსაცდელიდან გამოსვლის გასაღები. და ეს საქმე გაირკვა მაშინ, როდესაც ეფრემი ჩავარდა სინანულში და გაირკვა ძალიან მალე. აღმოაჩინეს, იპოვეს ის, ვინც იყო ნამდვილი ქურდი და მოსამართლემ განაჩენი შეცვალა და მას ერთ დღეს გაუღეს კარები და უთხრა, შენ თავისუფალი ხარ. მაგრამ ეს ყოველივე მოხდა მას შემდეგ, რაც ის გათავისუფლდა, ანუ შეიძანა საკუთარი ცოდვები. აი ამაშია, ჩვენ ეს უნდა ვისწავლოთ, რომ ჩვენშია ჩვენი განსაცდელებიდან, ჩვენი ამ უბედური თუ დაცემული მდგომარეობიდან გამოსავალი. ზოგადად უმეტესი არის ჩვენში. ჩვენ სამწუხაროდ ისევ და ისევ გარედან ვეძებთ შველას. აი, სწორედ წმინდა ეფრემი გამოვიდა და ის დაადგა სწორედ მონასტრისას და მას შემდეგ ის, ესე იგი, ემუდამ ლოცვით, მარხვით და უპირველეს ყოვლისა სინანულით სათნოეყოფოდა, წარემატებოდა ღვთის წინაშე. ის, რომ ის გახდებოდა შემდგომში დიდი მოძღვარი და დიდი მასწავლებელი და დიდი სათნომყოფელი, ღვთისა ეს წინასწარვე ეუწყათ მშობლებს, რომ უფალმა უნებრივია წინასწარ იცის ადამიანის ბოლო და დასასრული, როგორი, ასე ვთქვათ, სირთულეც არ უნდა იყოს მის ცხოვრებაში. აი, როდესაც ახალ დაბადებული იყო ეფრემი, მშობლებს ეჩვენათ ესეთი ზეგარდამო ჩვენება სიზმრისეული, რომ თითქოს აი ამ ბავშვის ბაგეებიდან ამოიზარდა ვენახი, დიდი ვენახი გაიზარდა, ვაზი, და ის გახდა ძალიან მსხმოიარე, ძალიან მშვენიერი, დიდებული. უხვი ნაყოფი გამოიღო ისე, რომ უამრავი ფრინველი მოდიოდა და აი ამ ნაყოფს ჭამდაო. ეს ნაყოფი არილეოდა, პირიქით უფრო და უფრო მრავლდებოდა. აი, შემდგომ გადმოცემა, რომ აი ამ ხილვიდან გამომდინარე, სავარაუდოდ მშობლებმა დაარქვეს მას სახელი ეფრემი, ეს ძველი ებრაული სახელია, ფსალმუნშიც არის მოხსენიებული, რომელიც თარგმანები ნიშნავს ნაყოფიერს. ალბათ ამ ხილვიდან გამომდინარე, ახლა ნაყოფიერი იხილეს ეს ვაზი მისი ბაგეებიდან
გადმოსული, ამიტომაც სახელი უწოდეს ეფრემი, რომელიც ნიშნავს ნაყოფიერს, და მან ეს სახელი სათნოებებით მართლაც ნაყოფიერ ყო და გაამრავლა. სხვა ჩვენებაც იხილეს მამებმა, ბერებმა ეს შემდგომში, როდესაც ანგელოზი წარმოუდგა ერთ-ერთ ღირს მამას და ხელში ეჭირა გრაგნილი და თქვა: აბა, ვინ არის იმ საუკუნის, ეს მეოთხე საუკუნია, ეს ის დროა, როდესაც ფაქტიურად ყვავის ბერმონაზური ცხოვრება ეგვიპტის, სირიის, აღმოსავლეთის, თუ ასე შემდეგ. ეს არის ბასილი დიდის, იოანე ოქროპირის, გრიგოლი ღვთისმეტყველის, წმინდა ნიკოლოზის ეპოქა. და ვინ არისო ამის ღირსიო მამათაგანო, რომ მიიღოს ეს სამხთო ძღვენი? ზოგი ერთს ამბობს, ზოგი მეორეს, ზოგი მესამეს, იქ დიდი მამები იყვნენ. არაო, ანგელოზმა თქვა, ერთადერთი, ვინც ეხლა ამჟამად ამის ღირსია, რომ ეს გრაგნილი, ანუ ღვთის სიტყვა მიიღოს, ეს არის ღირსი ეფრემი ასურეთიდან. და ეფრემი მიიღებს აი ამ გრაგნილს და შეჭამს და მას მიეცემა მადლი სულისა, წმიდისა, წმინდა წერილის განმარტებისა, წინასწარმეტყველებისა. და მას შემდეგ მან მისი ბაგებიდან დაიწყო გარდამოსვლა, როგორც ცხოველმა მდინარემ, და მან დაწერა მოსეს ხუთწიგნეულის განმარტება. და სხვა არაერთი საგალობელი ჰიმნებს წერდა, ასე ეწოდებათ საეკლესიო საგალობლებს. მაშინ მოგეხსენებათ, წიგნი ნაკლები იყო, ხალხმა წერაკითხვაც არ იწოდა და ყველაფერი ეს რელიგიური სწავლება, ქრისტიანული სწავლება გადადიოდა ზეპირად. და მაშინ ძალიან ბევრი მწვალებლობა იყო გავრცელებული და ისინი თხზავდნენ დამახინჯებულ იგივე საგალობლებს, ასე ვთქვათ, და აწოდებდნენ ხალხს, რომლებშიც, ესე იგი, არასწორი სწავლება იყო გადმოცემული, და ხალხი, რომელსაც არ ჰქონდა თქვათ შესაბამისი ღრმა განათლება, ამას იჯერებდა და ხალხი ამას გალობდა, აი როგორც ფსალმუნები იგალობებოდა, ეს საეკლესიო თროპარ ჰიმნები იგალობებოდა. და წარმოედგინეთ, რა მალე ვრცელდებოდა ეს სასიამოვნოდ მოსასმენი ჰანგები, რომელშიც ეს ღვარძლი იდო. ეფრემა გადაწყვიტა იგივე ხერხი დაეპირისპირებინა ის წორ ჰიმნებს, მათ შორის დოგმატურის, ნეობრივი საეკლესიო სწავლებით გამართულს, ქმნიდა, წერდა და ხალხმა ისე შეიყვარა მისი საგალობლები, რომ ყველგან ამას ყველაზე პირად გალობდა და გადაფარა, გადასწონა იმ მწვალებელთა საგალობლები. აი ამ ხერხით მან განწმინდა მწვალებელთაგან ხალხში, უბრალო ხალხში. ამიტომაც წმინდა ეფრემი არის სწორედ ამ საგალობელთა შემოქმედი. და მას დაწერილი აქვს უამრავი ასეთი ლოცვა და მათ შორის იქნა გამოკრებილი 150 აი მართლა სინანული სამზრელი ლოცვა, საოცარი ესეთი გულში ჩამწვამი ლოცვები. ჩვენ ეს თარგმნეთ, თარგმნა ერთ-ერთმა ადამიანმა და გამოვეცით წიგნად. და ასე ეწოდება მას ფსალმუნი ღირსისა მამისა ეფრემ ასურისა, 150, როგორც არის ფსალმუნში, აი ესე დაგირიგდებათ, ესე იგი ჩამოლოცვის შემდეგ. და აი თუ წაიკითხავთ, ძალიან შეგეწევათ ეს ლოცვები, ძალიან საგულისხმო. იმდენად თავმდაბალი და უბრალო იყო წმინდა ეფრემი, რომ ის ყოველგვარ პატივს გაურბოდა. არანაირი ხარისხი, არანაირი ამქვეყნიური წარჩინება მას არ აინტერესებდა. პირიქით, ხშირად ბერები იმიტომ იცვლიდნენ ადგილსამყოფელს, რომ არ უნდოდათ უბრალო ხალხისგან რაიმე საქებარი, პატივი, დიდება, ერთ სიტყვით სახელს ისინი მალავდნენ. ამიტომაც ეფრემი ხშირად გადადიოდა ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე, სადაც კი გაითქმებოდა მის სახელი, უამრავი ხალხი მიდიოდა მასთან, მას ერღვეოდა მყუდროება, ის არ იწყნარებდა ქებადიდებას, ამიტომაც შორს უდაბნოში, აი ედესის მთებში, იქ ემოწაფებოდა ხოლმე მამებს. მას ჰქონდა შეხვედრა თვით ბასილი დიდთანაც კი, დიდ მღვდელმთავართან, და მათ ერთმანეთი წმინდანებმა შორიდანაც დაუსრებლადაც იცოდნენ. ბასილი დიდმა ის მისინების საწინააღმდეგო დიაგნად აკურთხა: მოდი დავიჩოქო თუ თაყვანისცემ ღმერთს. როდესაც ორივემ დაიჩოქა, მან ოლარი დაადო, უცებდა რომ ადგნენ უკვე დიაკვანი იყო. და თან საოცარი ის არის, რომ როგორც
აი პირველ საუკუნეში მოციქულების დროს სულიწმიდის გარდმოსვლის შედეგად ენებზე მეტყველებდნენ აქაც ეფრემა, რომელმაც არ იცოდა ბერძნული, ბასილი ბერძნულად მეტყველებდა. როდესაც ადგა აი ამ ხელდასხმიდან, მან უკვე თავისუფლად იმეტყველა სულიწმიდის მადლით ბერძნულად. მან მოილოცა აგრეთვე ეგვიპტის მონასტრები, მამები, მათგან ღებულობდა გამოცდილებას, ასევე პირიქითაც, როდესაც გაიგებდა ეფრემი სადმე იყო, უამრავი ადამიანი მიდიოდა მასთან დასალოცად. ძალიან დიდი ქველმოქმედი იყო. მან ააშენა მოხუცთა დავრდომილთა თავშესაფარი. მან რა თავისი არაფერი ჰქონდა, ბუნებრივია, სწირავდნენ ადამიანებს. ანუ მას ენდობოდნენ, მას ანდობდნენ საკუთარ დოვლად, საუნჯეს. ეფრემი ამას თანაბრად დანაწილებდა ყველა გაჭირებულს. იცოდნენ, რომ რასაც ეფრემს მისცემდნენ, ის უკლებლი ყველა მივიდოდა უპოვარ ადამიანთან. აი ესეთი ნდობა ჰქონდა ყველას. ასე რომ აი ესეთი უდიდესი წმინდა მამის სენება და ის უპირველეს ყოვლისა, როგორც მოგახსენეთ, საკუთარ ქადაგებას, საკუთარ სიტყვას იწყებდა საკუთარი თავიდან, არა სხვისი მხილებით, არამედ საკუთარი თავის მხილებით. აი პირდაპირ რომ წაიკითხოს ადამიანმა მისი ეს სიტყვები, ხომ აი სირცხვილით შეძრწუნდება, გაეღვიძება საკუთარი სინდისი. და ვიფიქრებ ჩვენ, ბუნებრივია, რომ თუ კი ამხელა დიდი მამა ასე ფიქრობს საკუთარ თავზე, თუ კი ის ამას ამბობს, მაშინ მე რაღა მეთქვის. ჩვენ რა უნდა ვთქვათ? აი ასე ვთქვათ, სულიერად დაბრმავებული ადამიანი რომ მიდიოდა მასთან, იმდენად ეხილებოდა სულიერი თვალი, რომ ცრემლის გარეშე ისგან ვერ მიდიოდნენ. ასე ბევრი მოაქცია და ბევრი დააყენა სინანულის გზაზე. აი ესეთი ძალა და მადლი ჰქონდა მის სიტყვას. სწორედ სიმდაბლეშია სიმაღლე, სწორედ სინანულშია სიწმინდა და არაპირიქით ამპარტავნებაში და ქედმაღლობაში. წმინდა ეფრემი ამბობდა: შედი საკუთარ თავში და იქ იპოვი ღმერთს. აი ეს უნდა ვიცოდეთ ყველამ. იქ უნდა მოხდეს ჩვენი ღმერთთან დაკავშირება, გულში. გულში ეძიეთო სასუფეველი უყალი ბრძანებს. ჩვენ სამწუხაროდ მას ყველგან ვეძებთ გარდა გულისა, გარდა საკუთარი თავისა. სადღაც გარეთ, ზოგი ცაში, ზოგი სადმე გარეთ ცხოვრებაში პირიქით, ჩვენ გაურბივართ საკუთარ თავს. აი ეფრემი გვასწავლის, რომ თუ კი ადამიანმა საკუთარ თავში ვერ იპოვა ღმერთი, მაშინ იგი მას ვერ იპოვის ვერც სამყაროში ვერსად. იმიტომ რომ უფალი აი სწორედ გულში უკავშირდება ადამიანს. შევთხოვთ ღირს მამა ეფრემ ასურს, მოგვანიჭოს ჩვენ ჭეშმარიტად, განცდა თვისთა ცოდვათა და არა განკითხვაც მისა ჩვენის. აი როგორ უბრალოდ აი ეს ლოცვა დარწმუნებული ვარ, ყველამ ზეპირად იცით, უფალო და მეუფეო ცხოვრებისა ჩემისაო, აქ არ არის აი რაღაცა გაუგებარი ისეთი რთული ტექსტი და რაღაც ფილოსოფიური, ძალიან მარტივად, ძალიან გასაგებად, ძალიან მკაფიოდ აი ესეთი ღრმა სწავლება და ლოცვა გამოგცა. ამიტომაც ის წმინდა ეკლესიამ დააწესა, ესე იგი ეკლესიაში დიდი მარხვის დროს და მეტანიები და სინანულით ამას ვასრულებ ჩვენ. ეფრემ ასურს აქვს დაწერილი საკუთარი ანდერძი, ისე პირადი ანდერძი. აი ეს რომ წაიკითხოს ადამიანმა, ალბათ ნუ ხმას ვერ ამოვიღებ საკუთარ თავს. მე რა გვეთქმის ჩვენ? სიკვდილის შემდგომაც კი, ხომ შეიძლება ადამიანმა სიცოცხლეში არ მიიღოს პატივი და ნუ გარდაიცვლება და მერე ვთქვათ რა მისი ბრალია, ხომ რას გააკეთებს, ვთქვათ მისი პატივისცემელი ადამიანი? არა, აქაც განსაზღვრა. როგორც სიცოცხლეში გაურბოდა, ისე დაიბარ ანდერძი, რომ არანაირი დაკრძალვა, არანაირი დატირება საკმეველი წარმიქმიოდა. არანაირი პატივიო სადღაც უდაბნოში გამიყვანეთო და აი ფაქტიურად არც არის ცნობილი მისი დაკრძალვის ზუსტი ადგილი. აი გამოცემული არის ეს ყველაფერი და მე გირჩევთ ნამდვილად ყველას, მოგიწოდებ რომ წაიკითხოთ მისი ანდერძი და ნამდვილად გაგაოცებთ. აი რა სიმდაბლეზე ჩავიდა ის, როგორ ღრმა და როგორ ამაღლდა ის.
მას აქვს დაწერილი ის იყო წინასწარ ხედვის ნიჭით დაჯილდოებული აი ჩვენ დღეს ხომ ესეთი შამია და ბოლოსკენ მივდივართ მეორედ მოსვლის წინასწარმეტყველება ის ზუსტადაა აღწერილი ესეც შეგიძლია წაიგითხოთ მე ახლა ამას ვერ გადმოგცემთ უბრალოდ თქვენ უნდა ნახოთ ზუსტად აი რა იქნება ბოლო ჟამს ეს ანტიქრისტეს უდიდესი განსაცდელი და პერიოდი და რა მოელის კაცობრიობას ეს მან როგორც აი კადრებში ხო აი ზუსტად ისე იხილა და ძალიან მკაფიოდ აი გადმოცემული ყოველი ასე რომ აი ესეთი უდიდესი შემოქმედი და დიდი ღირსი მამა არის წმინდა ეფრემი ჩვენ მადლობთ მას და მე მადლობ მას პირადად რომ მეწოდა აი ამ წმინდანის სახელი უკვე 25 წელია აქედან მოყოლებული და მუდამ გძნობ მის ნუგეში და მფარველობას და მის მხილებას უპირველეს ყოვლის აი შინაგანი ან მისი სახელი რომ კაცმა სახელი უნდა გაამართლოს და დაფიქრდეს საკუთარ სახელზე ქრისტეს სახელი ქვია წმინდანის სახელი ქვია ქართველი ადამიანის სახელი ქვია აი სწორედ ეს სახელი არის თქვათ ჩვენი მოწოდება ჩვენი მხილებაც ჩვენი მეგზურიც და ჩვენი აი საორიენტაციო ნიშიც რომ საით უნდა იაროს ადამიანმა რა გზაზე რისთვის ვართ მოწოდებული აი წმინდა ეფრემი იყო შემწე ყველა ჩვენთაგანის ყველას მოგვანიჭოს ჩვენ უფალმა განცდა საკუთარი ცოდვების ორმესი მადლობა კიდევ ერთხელ ყველას ჩვენ ვიცით ახლა როგორი რთული ვითარება ამ განსასწელის გამო და ამიტომაც მადლობა რომ მიუხედავად ყველაფრისა მობძანდით მე უფრენი ვერ გვეწივნენ და მე ცოტა თავშეკავებული ვიყავი ამ მხრივ რომ მაინც უფრთხილდებით ერთმანეთს მაგრამ დიდი მადლობა მამებო ძმებო თანადგომისთვის მობძანებისთვის სიხარულის გაზიარებისთვის მე ყველა სიხარული მშვიდობა წყალობა და ეფრემასურის ლოცვა-კურთხევა არ მოკლებოდეთ აი ამ დღესასწაულისათვის მე ესე ვიტყოდი არა ჩვენ არამე თავად ეფრემასურმა მიუძღვნა ასე ვთქვათ საკუთარ ხსენებას ეს უდიდესი საჩუქარი და ეს ვთქვათ წყალობა ჩვენთვის რა თქმა უნდა ტაძარი გუშინ ვაკურთხეთ წმინდა ეფრემის ტაძარი ჩვენთან საეპისკოპოსო რეზიდენციაში რომელიც არის ერთი ჯერჯერობით იმედია ერთადერთი ეკლესია არის უკვე მოქმედი ეფრემასურისა საქართველოში ძალიან შვენიერი ძალიან კოხთა გულით და სიყვარულით აგებული და იქ ჩატარდა უკვე ორი წირვა ჩატარდა გუშინ და დღეს და შეგვეციოს იქ აღნელილი წირვალოცვების მადლი მე მინდა კიდევ ერთხელ დავლოცო ყველა ის ადამიანი, ვინც მიიღო მონაწილეობა გუშინას დავლოცე, ვინც სულიერი თუ მატერიალური თანადგომა გამოხატა ამ დიდებულ საქმეში. ერთმა დაგლოცოთ, ერთმა გაგახაროთ, მშვიდობა, სიხარული, წყალობა, ღვთისა არ მოგაკლოთ უფალმა წმინდა ეფრემის ლოცვით, თქვენ და სრულიად საქართველოს ამინ. დალოცვილი და გახარებულიყავით, ციცოცხლე. მობძანდით მომებ, გაიხარეთ, გილოცავთ, რავას დაესწარეთ, შეგეძიოთ წმინდა ეფრემ, იცოცხლეთ, რავას დაესწარეთ, გაიხარეთ, რავას დაესწარეთ. ერთმა დაგლოცოთ, რავას დაესწარეთ, ერთმა დაგლოცოთ, რავას დაესწარეთ. ერთმა დაგლოცოთ, რავას დაესწარეთ, გაიხარეთ, იცოცხლეთ, რავას დაესწარეთ. ერთმა დაგლოცოთ, რავას დაესწარეთ. სწორად მიდიხარ შენ ყოველთვის არ გადაუხრიო მაგიდან ერთმა დაგლოცოთ, გაიხარეთ.
ჩახოსნები, ჩვენი პატარა ჩახოსნები, ჩვენი მომავალი საქართველოსი, ჩვენი რწმენა და ჩვენი ეროვნულობა, ტრადიცია, ეს არის ის ზალა, რომელიც გადაარჩენს საქართველოს და მადლობა ღმერთს, რომ ეს მუხტი და ეს ზალა არის ჩვენ სერში და ის არასოდეს არ ჩაქრება და არ მოკდება. მადლობა საპატრიარქოს ჩახოსანთა. მესეურებს საზოგადოება ჩამობრძანებისათვის, რომ თქვენ ხართ მაგალითი ამ ჩვენი პატარებისათვის, დალოცვილი და გახარებულიყავით. ურმესი მადლობა. შეგეციო წმინდა ეფრემ ასური. ოჩა, კარგი იყო, ძალიან კარგი. ბოლნის იყო ჩაღია. ბედნიერად. პატრიარქის მხედრობას გაუმარ! ჯას! გაუმარ! ჯას! გაუმარ! ჯას! თქვენ გენაცვალეთ ყველა მიყვარხართ, ჩემო ჩოხოსნებო, ჩემო პატარებო.